მთელი ღრიანცელი ყველა პოეტების და უსრულებელი როცა კამათია არ ღირს იმერთ ცრემლად თვალს რომ მოედება და ღრმა მოგონებამ მე რომ დამათია მაგრამ დაცემული არ ვის ვენახვები თუმცა მრავალია გულში დაგუბული როგორც ყვავილები, როგორც ვენახები, დაუსრულებელი, სეტყვით დაღუპული, შენ ნუ დაეცემი, შენ ნუ შეშინდები, გულის უდაბნოსთან ბრძოლას ეგ არიგებს. ყველა მაოა, ჯერ არ შებინდდება, მხოლოდ გამარჯვება, ბეთთან შეგვარიგებს. დღეს მეზიზღება მყუდრო ნაპირი, სხვა არაფერი. ქარი მწურია მე პირდაპირი. სხვა არაფერი რომ ღამე იყოს შავი მწყური ერთი უბრალო ნავი მწყურია ნავი მწყურია ერთი ცნის ჩაბე სხვა არაფერი ზიან ქარად იქცაც ქერა ქარის ბგერა იქცა ქნარად წყნარად წამს დამჯერა ბედის წერა გვიხსნის მარად ჰეი დაჭრელ თვალა ჰეი ჭრელ თვალა ჰეი ჭრელ თვალა შენგენა ცვალე მუდამ მზიან ზარად ვუცხერთ ნაპირს ყოფნა არ ღირს ისე არად სანამ ზარად ქარი დაბერს მყუდრო ნაპირს ვტოვებთ მარად ჭრელ თვალა ჰეი ჭრელ ქუდა ჰეი ჭრელ куда შენ генацвале мудам кубос карат даглил мкердит авдрис даре мова дарат чер арастрос арқопила мтваре асе цқнари мдумаребит шемусили шегамебис кнари кровит ицвс цисфер ландებს და ხეებში აქსოს ასე ჩუმე ასე ნაზი ჯერცა მე არ მახსოვს თვარე თითქოს ზამბახია შუქთან ქრთალი მძივით და მის შუქში გახვეული მსუბუქსი ზმარივით მოშანს მტყვარი და მეტეხი თეთრად მოელვარე ო არასდროს არ ყოფილ ასე ნაზი მთვარე აქ ჩემს ახლო აკაკის ლანდ ზინავს მეფურძილით აქ სევდიან სასაფლაოს ვარდით და გვირილით ეფინება ვარსკვლავების კრთომა მხიარული ბარათაშვილ საკუყვარდა უბლად ციარული და მეც მოვკვდე სიმღერებში ტბის სევდიან გედათ ოღონდ თქვა თუ ღამემ სულში როგორ ჩაიხედა თუ სიზმარმავით შეისხაციდან წამდე ფრთები და გაშალა ოცნებათა ლურჯი იალქნები თუ სიკვდილის სიახლო ვერ როგორ ასხვაფერებს მომაკვდავი გედის ანგებს ვარდებს და ჩანჩქერებს თუ როგორ გრძნობ რომ სულისთვის ამ ზღვამ რომ აღზარდა სიკვდილის გზა რა არის ვარდისფერ გზის გარდა რომ ამ გზაზე ზღაპარია მგოსან სითამამე რომ არასდროს არ ყოფილ ასე ჩუმი ღამე რომ აჩრდილო მე თქვენ სახლო სიკვდილს ვეგებები რომ მეფე ვარ სიმღერით ვკვდები რომ წახვევა საუკუნეს თქვენთან ჩემი ქნარი ჯერ არასდროს არ ყოფილა თვალე ასე წყნარი უღრმესი